რადგან აქ მყავს 10,000 ფოლოვერი მაინც, მინდა რომ ვთქვა ჩემი სათქმელი, რომ ოცნების ამ მომრჩევლებს, ქოცებს, იმ ადამიანებს, ვინც ამბობენ, რომ აპოლიტიკური ვარ და ანუ არ მაინტერესებს, ნეიტრალი ვარ და აი ბოლოს ვინც გაიმარჯვებს, იმათკენ რო წავლენ და მანამდე რო არაფერს არ ამბობენ და ტრაკს არ გაანძრევენ, მაგათ ვაგინო დედის ტრაკი. ანუ მართლა გეუბნებით, ცხოვრებაში არასდროს დაგაფასებ და ანუ არ მინდა რომ საერთო ჰაერი ვისუნთქოთ და არ მინდა რომ რავი, მინდა რომ მოკვდეთ და მინდა რომ ჩაძაღლდეთ და წამებით აი ყველანაირი წამება გაიაროთ, რაც კი ოდესმე ადამიანს გამოუგონია. მართლა არ მჯერა ამ ყველაფრის და ქოცების დედა მოვტყან მართლა. და არა მარტო ბიძინას თამადობით ყველა ეგეთი ადამიანის. კალაძის, კობახიძის, ტალახაძის, ხარებას, ანუ პირველ რიგში ხარებას და ბიჭი, აი აღარ ვიცი უკვე ვის რა ვაგინო და ყველა გინება ამოვწურე, რაც კი ვიცოდი საერთოდ და ჩემი ფანტაზია სადამდეც გაწვდა, იქამდე ვიგინე, მაგრამ ანუ მარტო გინება არაფერს არ შობო. იმენა უკვე უნდა მოვუტყნათ დედა ყველა ადამიანს, ვინც არაფერს არ აკეთებს. და ანუ თქვენ გამო, რავი, ხალხი იტანჯება, ცემენ და კომაში არის და ტიპი მოკვდა. ეს დაზუსტებით სიკვდილზე არ ვიცი, მაგრამ გავიგე ეგეთი ინფორმაცია და ადამიანი კომაშია და იმიტომ არ აბაზრებენ მაგ ამბავს, რომ ფული გადაუხადეს, რომ ჩუმად დარჩენილიყვნენ. აი, ეგეთები ცალკეყლეები ხართ, ნეიტრალები ცალკეყლეები ხართ და ის ადამიანები, ვინც ქოცები იყავით და ეხლა უცებ დაინახეთ, რომ ყლეები არიან, თქვენც ყლეები ხართ, მაგრამ კიდე კაი სჯობს გვიან ვიდრე არასდროს. მაგრამ ანუ აი, მართლა აქციაზე გამოდით ხალხო, ანუ გამოდით. ცოტანი რო ვართ, მაშინ გვარბევენ და მაშინ არიან ისინი უფრო ძლიერები, თორე რავი, გუშინ ძალიან ბევრნი ვიყავით, მე რო დაიშალა ხალხი, ეგრევე ყველა მხრიდან ალკები და აი მე აღარ მჯერა მართლა, აი რო ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება მორჩეს ისე, რომ ჩვენ რაღაც კარგად გამოვიდეთ და ამ ადამიანებთან, ამ ყლეების გვერდზე რომ უნდა გავაგრძელო ცხოვრება, ანუ მაგასაც ვერ ვეგუები და მართლა ანუ აი არ მესმის არც ერთი ადამიანის მართლა როგორ შეიძლება ეს სწორად მიგაჩნდეს და როგორ შეიძლება ამ ჩაგვრას უძლებდე ესე არათანაბარი ძალებით და აი ფულის მონები და ყლის მონები მართლა წადით და უწოვეთ ბიძინას და დაიხჩვით მაგ ბიძინას.